ამორჩეველთა ლიგამ საზოგადოებას ალტერნატიული კარდაგარის მიმდინარე შედეგები გააცნო. გუნცაზემ CF-ში არსებული უზუსტობების კონკრეტული ფაქტები დაასახელა, რომლებიც საარჩევნო CF-ის გადამოწმების პროცესში დაფიქსირდა. ამორჩეველთა ლიგის ალტერნატიული კარდაგარი თბილისში და ზუგდიდში მიმდინარეობს. თბილისში დღევანდელი ვითარებით, დღეს არსებული ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით, რომელიც ეყრდნობა ფაქტებს და ამორჩეულების მიერ შევსებულ განცხადებებს. სულ გავლილია 160,440 ამომრჩეველი, აქედან გარდაცვლილია 929, უცხოეთში იმყოფება 7809, დაუდგენელია 19213 ამომრჩეველი, არ არის სიაში 2228, რაც ჯამში წარმოადგენს 18.91%. ამომრჩეველთა სიების დაზუსტების და უზრუნველყოფის კომისიის თავმჯდომარის მამუკა კათიტაძის განცხადებით, პროექტ კარდაგარის მიმდინარეობის დროს ამომრჩეველთა სიებში 1,100,000-ზე მეტი უზუსტობა აღმოაჩინეს. სიების კორექტირება ივლისის ბოლომდე უნდა დასრულდეს, მისი გასაჯაროება 1 აგვისტოს მოხდება. კოალიცია ქართული ოცნების მიერ აღმოჩენილ უზუსტობებს კი მამუკა კათიტაძე პოლიტიკურად ანგაჟირებულ ტყუილს უწოდებს. დღევანდელი მონაცემებით, პროექტ კარდაგარისა და კომისიის რეგისტრატორების მიერ გადამოწმდა საქართველოს მოქალაქეების კარდაკარზე შესამოწმებელი საქართველოს მოქალაქეების შემდეგი რაოდენობა: 3,437,314 საქართველოს მოქალაქეს, რაც საერთო რაოდენობის 99.2%-ია. 1,100,000-ზე მეტი ჩასწორება გაკეთდა. მათ შორის არის უზუსტობები გვარში, სახელში, პირად ნომერში, დაბადების წელში, მისამართში.